პრეტენზიები თითქოს გარეთში ალბანური კულტურის ძეგლებია, ყველანაირ საფუძველს მოკლებულია. ისტორიკოსები დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის კუთვნილებასთან დაკავშირებით სპეციალურ დოკუმენტზე მუშაობენ. ამის გარდა ცალკე მუშაობა მიდის ორი ქვეყნის სადემილიტაციო კომისიებს შორის, თუმცა მათი მუშაობის დეტალებიც და შედეგებიც საზოგადოებისთვის ამ დრომდე დახურულია. ისტორია ასეთი: 1921 წლამდე ბერთუბანი საქართველოს ტერიტორიაზე იყო მოქცეული, 21 წლის შემდეგ კი გარეჯის ეს ნაწილი აზერბაიჯანის სამეურნეო დანიშნულებისთვის გადაეცა. ეს გახლავთ რუკის ლეგენდა. ქართველი ისტორიკოსები დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის კუთვნილებასთან დაკავშირებით სპეციალურ ნაშრომზე მუშაობენ, რომელსაც სადელიმიტაციო კომისიას მიაწვდიან. ისტორიის ინსტიტუტის დირექტორის მოადგილე თემურ ჯოჯოა აცხადებს, რომ გარეჯში ალბანური კულტურის კვალიც კი არ არსებობს. ყველაფერი, რაც კი ჩვენს ხელთა განკარგულებაშია, ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ გარეჯი ეს არის ქართული სამონასტრო ცენტრი და ამის საპირწონეთ არანაირი კვალი, არანაირი ფაქტი, არანაირი მინიშნებაც კი აზერბაიჯანულ მხარეს არ მოეპოვება. საქართველოს პირველი რესპუბლიკის დროს 1920 წელს საქართველოს შემადგენლობაში იყო ყარაიასველი, რომელიც თბილისის გუბერნიაში შედიოდა. 1920 წელს ყარაიასველის სამხრეთ ნაწილი აზერბაიჯანს გადაეცა. მდინარე მტკვრის მარჯვენა მხარე კი კვლავ საქართველოს შემადგენლობაში იყო. გასაბჭოების პირველივე წელს 1921 წლის ივნისში აზერბაიჯანმა სამეურნეო დანიშნულებით ყარაიასველის გადაცემა მოითხოვა, რაზეც თანხმობა მიიღო. სასაზღვრო ზოლს თხემზე უნდა გაევლო. 1938 წელს ეს შეთანხმება გამყარდა და ბერთუბანი, უდაბნოს მონასტერი მეორე მხარეს დარჩა. 1991 წელს კი საქართველო გაეროში იმ საზღვრებით შევიდა, რომელიც საბჭოთა პერიოდში ჰქონდა. ისტორიკოსი ჯაბა სამუში ამბობს, რომ საქართველო აზერბაიჯანის საზღვარი დღემდე შესათანხმებელია და სადელიმიტაციო კომისიამ საკუთარი დასკვნა უნდა წარმოადგინოს. სამუშია გარეჯის მნიშვნელობაზე საუბრობს და ტერიტორიების გაცვლის საკითხსაც ეხება. ამ ტერიტორიის ანაცვლოდ ჩვენ ვთქვათ ივრის მდინარე იორის პირას გარკვეულ კომპენსაციას ვაძლევდით აზერბაიჯანს. ანუ იცვლებოდა ტერიტორია, ვინაიდან ეს ქართული სახელმწიფოსათვის წარმოადგენდა განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, ისტორიული მნიშვნელობის ძეგლებს. თადარიგის პოლკოვნიკი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი გელა ხუციშვილი მიიჩნევს, რომ გარეჯთან დაკავშირებით კვლავ ბევრი კითხვაა დარჩენილი და სადელიმიტაციო კომისიის დაბალ კომპეტენციაზე საუბრობს. დღეს მდგომარეობით სიტუაცია საკამათოა და სამჟელოა, ამიტომ სადელიმიტაციო კომისიებს სერიოზული კომპეტენტური პირები უნდა უდგენ სათავეში და მუშაობდნენ. აზერბაიჯანთან საზღვრის საკითხზე ორი ქვეყნის სადელიმიტაციო კომისიები დღემდე მუშაობენ, თუმცა მუშაობის დეტალებიცა და შედეგებიც საზოგადოებისთვის ამ დრომდე დახურულია.